ქალაქ ბათუმის მერიამ სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით 92 მრავალშვილიან ოჯახს 1000 ლარიანი, 21 ობოლ ბავშვს კი 500 ლარიანი დახმარება გადასცა. ბათუმის ვიცე-მერი ზურაბ ბერიძე დღეს აღნიშნული პროგრამით მოსარგებლე ნაქირავებში მცხოვრებ ქადიძეების ოჯახს ეწვია, რომელიც ასევე მეურვეობას უწევს უდედმამო ბავშვს. ფულა დახმარებასთან ერთად მერიის წარმომადგენლებმა ბავშვებს ტკბილეულობა და წიგნებიც მიუტანეს. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ბათუმში მცხოვრებ მრავალშვილიან ოჯახებს მატერიალური დახმარება წელიწადში ორჯერ გადაეცემა. პროგრამის ბიუჯეტი 225,000 ლარს შეადგენს. პროგრამა ითვალისწინებს წელიწადში ორჯერ ესეთი ოჯახების და ესეთი პირებისთვის მატერიალური დახმარების გაწევას. მრავალშვილიან ოჯახებს წელიწადში ორჯერ გადაეცემათ 1000 ლარის მოცულობით დახმარება. ეს არის 3 მარტს დედის დღესთან დაკავშირებით და სასექტემბროდ სასწავლო პროცესის დაწყებასთან დაკავშირებით. ეხლა ივანიაძე ქადიძეების ოჯახმა მიიღო მატერიალური დახმარება მერიისგან 1000 ლარის უდენობით. ხელი შეწყობაა, რომ ამდენი ბავშვის სასკოლო ბაღია, ჩასაცმელია რა ყველაფერი ეს ყველანაირად ამ პროგრამით ძალიან მადლობელი ვარ, რომ ფასოდ გეხმარება თავრობა. ერთადერთი პრობლემაა, რომ საცხოვრებელი ფართის პრობლემა. აი ყველაზე დიდი პრობლემა ესაა ჩემი ოჯახის.